სკოლას თავისი გემოვნება აქვს და რავი, ჩვეულებრივად ვიღებ ამ ყველაფერს მე. ქართველს? ქართველს არავის, მაგრამ ქართულ ახალ ჯგუფს უსმენ ქილეჯს. აა ჯგუფ დაგდაგას უსმენ. შემოხდა? ძალიან ცუდი არა და გიშდები. რამდენად ახთოვანდი? როგორი ემოცია გამოიწვია? Ну, ემოცია, რა თქმა უნდა, იყო უარყოფითი. Ну, შეიძლება ზოგი სტადებითი იყო, არ ვიცი, ყოველას გააჩნია, ყოველას თავისი აზრი აქვს მაგასთან დაკავშირებით და ყოველას თავის გემოვნება აქვს. Да, მეორე კითხვა იყო. როგორი რეიტინგი შეგვიძლია გავაკეთოთ? Ну, რეიტინგს არ ვიცი, მართლა ისაც რთული სათქმელია, იმიტომ რომ თუ შევხედავთ დღეს როგორი ტიპის ადამიანები ცხოვრობენ ჩვენაში, მუსიკაც ეგეთი ისმინება და რეიტინგს ვისურვებდი უფრო დახვეწილს, უფრო გემოვნებიანს თავისთავად და უფრო არა რაღაცა ცოტა ქურდული ელემენტებიც და რუსული ელემენტებიც რაღაც აღარ ვისურვებდი. მაგრამ თქვენ რომ ქართულ შემსრულებელს? მე უსმენ გიგა სვანაძე არის ერთი მუსიკოსი და ისა ჩემი ფავორიტი ქართული შემსრულებელი. რა შეიძლება საქართველოს ხალხებს მიგმა და რუსულ კომპოზიციებთან რატომ არ გაქვს? ა რუსულ კომპოზიციებთან შეიძლება მქონდეს კავშირი ოღონდ და არა თქვათ ესტრადულ კომპოზიციებთან და ასე შემდეგ, თორემ რუსებსაც ყავდათ კაი მუსიკოსები და მე პირადად პანკროკს უსმენ და რუსულ პანკროკი მიყვარს, მაგრამ რუსული ესტრადის მუსიკა შორსაა ჩემგან ნამდვილად. აჩნე კომპოზიცია, სავი. თუფაქს უსმენ, საერთოდ ჰიპ-ჰოპის მოყვარული. და კი, უსმენ თუფაქს. ო ქართულ შემსრულებელს იმდენად არა. ხო, მე ცოტა ისეთ მუსიკას უსმენ. ცოტა უფრო ჯაზის გენოა და აუ დიდაც ქართული მუსიკის ვენელი არა. არ მომწონს როგორ არ მომწონს მაგრამ ახლა სმენით იმდენად არის. რეიტინგს გავეცანე კი, მაგრამ ქუთაისის მომღერლებს ხო ქუთაისში არის დაუფასებელი ერთ რეპერები არიან. ანუ ბევრი არ უსმენს, დაუფასებელი მეოთხე დასი ასე ქვია. ბევრი არ უსმენს, მაგრამ არის ანუ რეპი რასაც ნიშნავდა ანდერგრაუნდი, მაგაზე წერენ რა. ყველაფერი არის ისეთი, რომ ლაპარაკობენ ქუთაისზე, რა ხდება ქუთაისში, როგორი მდგომარეობა ახლა და საერთოდ ყველაფერზე ზოგადად ლაპარაკობენ და ის შემოსულ რო იყოს რაღაც ამ ცხოვრების დედაც, მაგაზეც დაწერენ რაღაცები და საინტერესოა რა. და მე ურჩევ ხალხს რომ მოუსმინოს. საჭიროა ფინანსები და სტუდია, რომ ყველაფერი იყოს კარგად. ზოგადად არ ვიცნობ სტატისტიკას, თუმცა ქართული ახალი შემსრულებლებისგან 100 ასული, როგორც აი თქვენ, როგორც ალბათ საერთო გემოვნებაში ვზდებით, კლასიკურ ჟანრს უსმენ ხშირ შემთხვევაში და ძირითადად ანდრი რეუს, როგორც დირიჟორის, მისი ორკესტრის შესრულებულ ქავერებს ძირითადად ჯეიმს ბრაუნი უცხოურ შემსრულებლებისგან, თუ შეიძლება ესე ითქვას და რაი ძირითადად კლასიკის ფანი ვარ ყველა ჟანრში აბსოლუტურად, რაც ქმნის ეპოქას ზოგადად. კი, გავეცანი და ნინო ჩხეიძე მომხდა თვალში რატომ ხოთ ცოტა გამიკვირდა. რავი, მეგონა რომ გავწვით მაგას რომ ნინო ჩხეიძე პოპულარული იყო და თურმე ისე ვინარჩუნებს რატომღაც პოპულარობას ქვეყანაში და რამდენი მომღერალი იყო კიდე, რამოდენიმე კორეელისაც მოუკარი თვალი. ხო და რავი, მე რას უსმენ? რავი, მე ასე გამორჩეულად ჟანრობრივად არ ვყოფ მუსიკას, თუმცა მაინც გამოვარჩევდი მერლინ მენსონს, თორსა ძალიან შემომაწუხა ხოლმე ემოციური მდგომარეობა, მაშინ უსმენ ხოლმე, რომ დავიცალო. და რანჩენს ხასიათს მიხედვით. საქართველოსი მოყვაწე ჯგუფს შემსრულებას ხო უსმენ თავის? რავი, ხა პირველ რიგში რობი კუხიანძე გამახსენდა ეგრევე და რავი, ვერც უსმენ, თუმცა ხა უცებ რობის დავასახელებდი განსაკუთრებით. აუ ცოტა ისე უცნაური შედეგებია ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემ წრაში მგონი მსგავს მუსიკას არავინ არ უსმენს. და ალბათ უფრო როკისკენ მოუწოდებდი ხალხს მეც, რომ მოუსმინონ მეტ როკს. კონკრეტულად რომ შემსრულებელს? ეხლა ალბათ უპირველ მეტალიკა მახსენდება. როგორ გამიტარებია? როგორ გამიტარებია? ჩემი გულიშე გიკლა, სვისი გამიტარებია. სვისი გამიტარებია.